თემა, რომელიც გოში კლავ აქტიურდება ქალაქში ფეხით მოსიარულეებისთვის განკუთვნილი თითქმის ყველა ზებრა გადასასვლელი წაიშალა, რის გამოც მოქალაქეებს ხშირად უჭირთმათ ადგილის პოვნა, საიდანაც ისინი გზის გადაკვეთას უსაფრთხოდ შეძლებენ. ქვეითები ადგილობრივ ხელისუფლებას აკრიტიკებენ და პრობლემის აღმოფხვრას დროულად სთხოვენ. ზებრა გადასასვლელებთან ერთად ქალაქში წაიშალა საგზაო მონიშნის დიდი ნაწილი. გორის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ ზებრა გადასასვლელების, საგზაო მონიშნებისა და შუქნიშნების განახლებული პროექტი უკვე შედგენილი აქვთ. საავტომობილო გზის ამონაკვეთის გადაკვეთა გორში მოსახლეობის დიდ ნაწილს დღეში რამდენჯერმე უწევს. ამავე გზის გავლა უხდება სტალინის სახლის სანახავად სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ ტურისტებსაც. სტალინის ქუჩაზე საგზაო ნიშანი დგას, თუმცა ზებრა გადასასვლელი თითქმის წაშლილია. ამის გამო კი სატრანსპორტო საშუალებების მძღოლების ნაწილი ქვეითად მოსიარულეებს გზას არ უთმობენ. მოქალაქეები უკმაყოფილებას გამოთქვამენ და ადგილობრივ ხელისუფლებას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. რაღაცა პროცენტი აღარ არაჩერებს, მაგრამ წაშლილი რო ეს ძალიან ცუდია, მე წუხარ მაგალითად. ასე რომ აღადგინონ თუ აპირებენ, თორე საერთოდ წაშალონ. ხო? ხაზები აღარ ეტყობა წესრიგად ნორმალურად და რავი დროულად უნდა იმას გაკეთო, იმიტომ რომ დაინახოს ადამიანი ზოგი ვერ ახედავს კარგად, ხელმძღვანელობა ნაკლები, ამიტომ კარგად უნდა ეტყობოდეს რომ გადავიდეს ადამიანი. მე მაგ რატომ ვილაპარაკი, ამათი ძალიან დიდ დაანაშაული აქამდე რომ მეიყვანეს ეს საქმე. არ ეტყობა ფაქტიურად, ხაზები ეტყობა ნორმალურად, აღარ ეტყობა. სტალინის გამზირი ერთადერთი არ არის, სადაც ზებრა გადასასვლელები წაიშალა. ანალოგიური მდგომარეობა ქალაქის თითქმის ყველა ქუჩაზე გვხვდება. ადგილობრივების თქმით, გორში მოძრაობა გადატვირთულია და ზებრების არარსებობის გამო ავტოსაგზაო შემთხვევების რისკები იზრდება. ზებრების მსგავსად ქალაქში წაიშალა საგზაო მონიშნების დიდი ნაწილიც. ძალიან ბევრი ადგილია, სადაც არ იმჩნევა ზებრა გადასასვლელები. ეს ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენს ფეხით მოსიარულესათვის. კარგი იქნება თუ გორის მერი ამაზე დიდ ყურადღებას გამახვილებს და ეს პრობლემა გამოიკვეთება. ასევე ზებრა გადასასვლელებზე არ არის მითითებული შესაბამისი ნიშნები და რაც უფრო დიდ საფრთხეს წარმოადგენს ფეხით მოსიარულეთათვის. რო არის წაშლილი და არ იმჩნევა, მერე არასაკეთებს. ზებრა გადასასვლელებისა და საგზაო მონიშნების არარსებობით გამოწვეულ პრობლემებზე მიუთითებენ დარგის ექსპერტები. ისინი აცხადებენ, რომ შესაბამისმა სამსახურებმა პრობლემის მოგვარებაზე მალე უნდა იფიქრონ. მართლაც არის ეს პრობლემა ქალაქში, განახლება მონიშნებისა ყოველთვის უნდა ხდებოდეს პრიციერად მაშინვე, როცა უკვე აღარ ეთყობა ან საეჭოა მისი წაკითხვა. განსაკუთრებით თუ ეს ეხება ქვეითა გადასასვლელს, იმიტომ რომ ქვეითა გადასასვლელი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი, პირდაპირ ცოცხალი ადამიანი დგება მანქანასთან პირისპირ. პრობლემის სიმწოვის ესმით გორის მუნიციპალიტეტის მერიაში. თავზარაშვილის უწყებაში ამბობენ, რომ ზებრა გადასასვლელების, საგზაო მონიშნებისა და შუქნიშნების განახლების პროექტი უკვე შედგენილია და ქალაქში ეს პრობლემა უახლოეს მომავალში აღმოიფხვრება. პროექტი გაკეთებულია, გამზადებულია, გადაგზავნილია თბილისში, MGF-ი აკეთებს ამ მარშრუტების თვითონ ნახაზების გაკეთებას, ზებრა გადასასვლელებს, შუქნიშნების მოწესრიგებას, ხილვადობის გაუმჯობესებას და გაკეთება უმაღლესი ხარისხის თერმოპლასტის საღებავებით, რომელიც დიდხანს, მაგრამ მინიმუმ ხუთი წელი მაინც გასწრებს და დანარჩენი რაც დარჩება, ჩვენი ძალებით, მუნიციპალიტეტის ძალებით გავაკეთებთ ჩვენ. ვიდრე გორის მერია პრობლემის მოგვარების მიზნით ქმედით ნაბიჯებს გადადგამს, ქვეითებისთვის გზის გადაკვეთა ისევ საფრთხის შემცველია. გორის მერიის ტრანსპორტის განყოფილებაში პრობლემის მოგვარების ზუსტ თარიღს ვერ ასახელებენ.